9 აპრილის მემორიალთან იმყოფებოდნენ გორის რესურს ცენტრის წარმომადგენლები. მათ მემორიალი გვირგვინით შეამკეს და გმირებს მადლობა გადაუხადეს. 36 წელი გავიდა იმ დიდი ტრაგედიიდან, რაც საქართველოში მოხდა 9 აპრილს და შეეწირა ქართველი ხალხი. 9 აპრილი ეს არის ერთ-ერთი დიდი ტრაგედია საქართველოს ისტორიაში და ამავე დროს არის საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღე. ამდენად ორმაგი არის ქართველი ერისთვის როგორც დიდი ტკივილი, ასევე დიდი სიხარული და ეს სიხარულიც დამსახურებაა იმ დიდი გმირებისა, რომლებიც შეეწირნენ 9 აპრილს და მათი სულები ზევიდან დასქერიან და მფარველობენ საქართველოს. მე ვულოცავ სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს და ვუსურვებ სულ მალე გაერთიანებულ, გაძლიერებულ საქართველოში ცხოვრებას.